მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩით აი ასეთი თემატური ტაროს თემატური გაშლები, პროგნოზები, ინფორმაციები, პირდაპირ ჩართვები. თქვენ ამ პროგნოზებით, ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, უსასმენების გაკეთება დამავიწყდა და ახლა მე უფრო კარგად გაიგონებთ ჩემს ხმას. Yes. Ასე იგი, დღეს მინდა გავშალო ოშო ძენტარო თქვენთვის აი ასეთ თემაზე. რისი გეშინიათ ყველაზე მეტად? რა მოიჩქარეს თქვენს ცხოვრებაში? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება რაღაც ისეთ ინფორმაცია წამოვიდეს თქვენთვის, რაც პირდაპირ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში და შოკირებული დარჩეთ. Ვნახოთ აბა, ოშო ძენტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ესე იგი, რისი გეშინიათ ყველაზე მეტად? რა მოიჩქარეს თქვენს ცხოვრებაში? Omar Jobia Lenormani gagishavot, Goni Jobia am temaze Lenormani, da tu dam girda oșozent arosat mi umarta vehlave movidan Lenormani stastas. Aisit Lenormani. Aisitim. Irveli șegit, hoate, zamit și vă mulțumesc, Omar Chamrchak, Romeli Marcani. Ha, პირველი შეკითხვა, როგორ ხედავს ტარო თქვენს ცხოვრებას? Როგორ ხედავს ტარო თქვენს ცხოვრებას? Აბა ვნახოთ. Როგორ ხედავს ტარო თქვენს ცხოვრებას? ენორმანის ორაკული. Როგორ ხედავს? Დაძაბული. Მსხვერპლი, ეშმაკი ადამიანების მხრიდან, შეიძლება ითქვას მსხვერპლი და აი ასეთი სიტუაციები, აი ასეთი შემოტევა ასეთი ადამიანებისგან, რომლებიც სათავისოდ ფიქრობთ საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე ფიქრობდნენ და თავიანთი ცხოვრების აწყობას ფიქრობდნენ და თქვენ ზარალდებოდით ამითი. Ai ასე ხედავს თქვენ ცხოვრებას. Ძირითადად თქვენ ცხოვრება გაგივლიათ ჭიდილში. Ai ასეთი ადამიანების მიმართ ჭიდილში. Მაგრამ რა როგორი რაღაცა იცით, თქვენ უფრო თავს იცავდით. Ვიდრე შეგეძლოთ მათთან ბრძოლა. Თქვენ უფრო იცავდით ასეთი ადამიანებისგან თავს. Საკმაოდ ძლიერი ენერგეტიკა აქვთ მათ, მაგრამ ენერგეტიკასაც გააჩნია და ენერგეტიკასაც ხო ენერგიები არის. Pozitivuri da negativuri. Magram, ai amadamiene psupro negativuri energie bi gaciniat. Tkveni psihoemoțiuri mdgomareoba. Tkveni psihoemoțiuri mdgomareoba. Sunt hovași că oșo zendaru da mehmareba. Tkveni psihoemoțiuri mdgomareoba. Bab nahot ehla ametapse. Rogorgrznopt tas. Ერთი სული გაქვთ, როდის დამთავრდება აი ეს სიტუაცია. Ერთი სული გაქვთ. Იმიტომ რომ სხვა სულ უყურებთ, აი უკვე გენატრებათ, აი ისეთი მშვიდობიანი ცხოვრება, როგორც ხვები არიან. Ну, ეხლა ისეთი სიტუაცია ქვეყანაში, რომ არ ვიცი, ვინ არის დამშვიდებული, რაღაც ერთეულები არიან დამშვიდებული, ვინც ძალიან კარგად მორგნენ, ხო, დღევანდელ როიტყვენ, აი ხელისუფლებას თუ რაღაც ესე. Magram, ძირითადად ადამიანები განიცდიან რაღაც, იცით, ფსიქოლოგიურ ძნეს, დაუცველობის შეგრძნებას. Აი თქვენ გაქვთ აი ასეთი შეგრძნება სწორედ. Დაუცველობის შეგრძნება გაქვთ დღეს.
იგი აქ რა ხდება? Ისე შეკითხვა იყო ასეთი, თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა, დამრთხალი, შეშინებული, რომელსაც ჭირდება სიმშვიდე, სიწყნარე, ბევრი არა, აი რაღაცა მომენტში, რომ ხომ შეიძლება რომ გაგიმართლოთ. Ai imas elodebit, rom rodis gagimartlept, rodis gagimartlept. Da, aseti momenti auciliblat dadgeba, tkven tskhovrebashi. Ai auciliblat chemogarko. Ekhla vnakhot chven Lenormans gada Lenormanze gadavidet. Da shevegitkot igive shegitva. Rodis gagimartlept tskhovrebashi. Nu da, ახლოვებითი პერიოდი მაინც რომ გვითხრას ლენორმანმა წელიწადის რომელ დროს როდის გაგიმართლებთ, აი როდის დაიცურება რაღაცა პოზიტივი თქვენ ცხოვრებაში, აბა ვნახოთ. Ჯერ კიდევ მოდის ინფორმაციები, უარყოფითი ინფორმაციები სოციალური ქსელიდან, საზოგადოებიდან, ვიღაც ვიღაცეებიდან. Არ არის გამორიცხული რომ თქვენ ჯანმრთელობის ისიც ქონდეთ, რა ქვია, პრობლემა. Არ არის გამორიცხული ემოციების ფონზე. Ან შეიძლება რესპირატორული რაღაცა პრობლემა აქაც, აი ნახეთ, აი ეს არკანი ასოცირდება რესპირატორულ ინფექციებთან. აქედან კი გამოჯანმრთელება ჩანს. მაგრამ აი თქვენთვის, აი ცხოვრებაში, ესე იგი ჩვენ ვსაუბრობთ ასეთი თემატიკით, რისი გეშინიათ ყველაზე მეტად? აი გამონათება. როდის გამოჩნდება? გამონათება. მომდევნო წლიდან, აი ახალი წელი რომ დადგება, აი მომავალ წელს იქნება გამონათება თქვენ ცხოვრებაში. მაგრამ აქვე გამოჩნდა ესეთი სიტუაცია თქვენს პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით. Რაღაცა ურთიერთობა მიდის დასასრულისკენ, ეს ალბათ თქვენ უკვე გეცოდინებათ, ან შეიძლება ჯერ არიცით პიროვნება, რომელსაც გულში არ აქვს ისეთი წრფელი გრძნობები თქვენს მიმართ. Შეიძლება ამას უკვე გრძნობთ, მაგრამ შეიძლება გამოაშკარავდეს მომავალ წელს. თავს გაჩვენებთ, რომ ძალიან კარგი მეგობარია, მაგრამ თავის რეაქციით აი ამ ურთიერთობას კლავს. Ну, ეს ძალიან ისეთი მოკლე ინფორმაცია, ეს ხომ არ არის პერსონალურად ტაროს გაშლა. სხვათაშორის ამასთან დაკავშირებით თუ არა პირველ ვარიანტს რომ მოვჭები, მე რა გეტყვით. ესე იგი, მესამე, რისი გეშინიათ ყველაზე მეტად? რისი გეშინიათ? აბა ვნახოთ ოშო ძენ ტაროს შევეკითხოთ, რისი გეშინიათ ყველაზე მეტად? Пиради ურთიერთობების რღვევის მეორე, კარიერული წარუმატებლობის, ანუ ფინანსების აი ესეთნაირად დაბრკოლების, ჯანმრთელობის გაუარესების და ადამიანებთან კომუნიკაციის მოშლის. ესე იგი, ადამიანები მოიაზრებიან ოჯახის წევრებით, პარტნიორები, საზოგადოება. პირველი პირადი ურთიერთობის რღვევის. სხვათაშორის აქ თქვენ უკვე თითქოს წინასწარ გრძნობთ ეს პირადი თქვენი ურთიერთობა, რომელიც აი ახლა გაქვთ, საით მიდის. უკვე შეგუებული ხართ ამას. Და შეიძლება გარკვეულწილად გიხაროდეთ კიდევაც, რომ ეს დასასრულისკენ მიდის, იმდენად დამღლელი იყო თქვენთვის. დამღლელი. ისეთ რაც არ არის პერსპექტიული, ხო? ის რასაც უფრო დროულად გაუშვებთ თქვენი ცხოვრებიდან და რაც უფრო მალე გაუშვებთ, უკეთესია. მეორე. კარიერა.
biznesi, cariera biznesi, tkveni cariera da biznesi, itkhovs gadakhedvas, ragats ragatsebis siakhlebis, siakhlebit shevsebas, ragats kreativulobas, ertis sitqvit tkven tu ar gadakhedat am tkvens sakmianobas, kho, nelnela nelnela shemtsirdeba ai es finansuri shemosavlebi, es miighet tkven rogorc gaptkhileba, gadasakhedia tkveni sakmianoba. Apa vnakhot am gadakhedvis shemdeg, ra shedegi daideba. Gadakhedvis shemdeg, ra shedegi daideba. Tkven khels gishlit ragats, ragatsa problema ars am finansebtan dakavshirebit karieruli tsarmatebis sruqopilat miqtsebashi. Tkven khels gishlit an pirovneba, an ragatsa situatsia. Apa vnakhot ai am dapkolebis gadalakhvas rogor sheizlebt tkven. Compromisis, საშუალებით, რაღაც დათმობაზე უნდა წახვიდეთ. დათმობაზე უნდა წახვიდეთ. Თუმცა თქვენი შინაგანი ხმა რაღაცა სხვას კარნახობთ, იცით? Რაღაცა სხვას კარნახობთ და თქვენ საპირისპირო მიმართულებით მიდიხართ. Მოდით აბა შეეკითხეთ თქვენს ხმას, შინაგან ხმას, აი ფარველ ანგელოზებს, რომ აი რა უნდა გავაკეთო ამ სიტუაციაში. Ყველაზე კარგი, ყველაზე სამართლიანი პასუხები ისევ ჩვენ თვითონ გვაქვს. Თუ მოვინდომებ და თუ საკუთარ ხმას მოვუსმენთ. Ასე რომ ენდეთ საკუთარ ინტუიციას, აქ ჩანს ისეთნაირად ანგელოზი, ფარველი ანგელოზი სხვა მხარეს გეკაჩება და თქვენ მაინც სხვა მხრიდან სხვა მხრით მიდიხართ. Ეს რაც შეეხება კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. Შემდეგ ჯანმრთელობა. Ჯანმრთელობა ზოგადად მშვიდობიანი და კარგი. Აი, მშვიდობიანი და კარგი. Თქვენ ცდილობთ და ეს შეგიძლიათ რომ გაწონასწორდეთ, გაწონასწორებულობას მიაღწიოთ, აი ნებისმიერი მღელვარების დროს. Ეს შეგიძლიათ, ეს არის ძალიან კარგი თვისება. Და ბოლოს, ადამიანებთან კომუნიკაცია. Ადამიანებთან კომუნიკაცია, აი რაც თქვენზე ძალიან მოქმედებს. Da, რაც თქვენ გშლით, ასე ვთქვათ, ნერვებზე. Da, აი ამ შემთხვევაში უკვე გიძნელდებათ თქვენ გაწონასწორებულობის მიღწევა. Ეს არის ადამიანების მხრიდან უსამართლობა. Ადამიანების მხრიდან დაუმსახურებელი შენიშვნები და აი ზედმეტი ჩაგირკიდება და ზედმეტი როიტყვენ, აი ცხვირის ჩაყოფა თქვენ ცხოვრებაში. Აი ეს გშლით ნერვებზე ძალიან. Akats შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენი დამახასიათებელი შესანიშნავი თვისება და რა თქმა უნდა ეს თქვენ არ შეგეშლებათ. Გაწონასწორდით, გაწონასწორდით, ნუ აყვებით ავენებს, ნუ აყვებით შურიან ადამიანებს და აი ასეთნაირად უფრო დიდ როიტყვენ შინაგან სიმშვიდეს მიაღწევთ. Როცა ადამიანი არის გაწონასწორებული, ხო? Მისი ენერგეტიკული არხები ძალიან ჰარმონიზირებულად მუშაობენ და ეს არის წარმატების გარანტია, როცა ენერგეტიკული არხები აი ესეთნაირად ჰარმონიზირებულად მუშაობენ, ეს არის გარანტია წარმატების, როგორც კარიერაში, ჯანმრთელობის მიმართულებით, პირად საკითხებში. მოგესმით? Ასე რომ არავის არ გამოაყვანინოთ თქვენი თავი წყობიდან. Არ მისეთ საშუალება. Ესეთი ადამიანები არიან ენერგო ვამპირები. Ეხლა ამ ენერგო ვამპირებზე გამახსენდა. Ერთი რაღაცა უნდა მოგიყვეთ გუში რა შემემთხვა. Ეს საღამოს ჩემთვის ვსივა ტელევიზორს უყურებ და მომწერა ვიღაცა WhatsApp-ზე. Ჯერ მშვიდობიანი გასაუბრება ქონდა. Ქალბატონო, აი თქვენ ესე ტაროს შლითო, აი ესეთნაირად. დავინახეთ ერთ ვიდეოში ხატები ქონდა თო კედელზეო გაკრულიო და ძალიან მესიამოვნაო. მიუხედავად იმისაო, რომ ასე იგი ტარო და რელიგიაო ერთმანეთში შეუსაბამო არისო და თქვენ მაინც ხატები გაქვთო. Ხო, ნუ ვიფიქრე მშვიდობიანად არის ეს ქალბატონი და მეც მესიამოვნა. Მაგრამ შემდეგ ნახეთ რა ხდება. Ხლა მეკითხება როგორ მოხდება ახლა თქვენთანო, აი პერსონალურად მინდაო გაშლაო ტაროსიო და როგორ ხდება თქვენთანო. შეგიძლიათ ახლაო გაშალოთო და მე მეუთხარი რომ ქალბატონო მეთქი ასეთი პირადი მომსახურება არის ფასიანი მეთქი. Და აი უკვე აქ
აიჭრა ეს გალბატონი. Როგორ თუ აი ეს ვუთხარიო ფასიანი, ანუ მას უნდა და უფასოდ გესმით, უფასოდ. Მე მესმის შემოკარგებო, თქვენი მესმის თუ ყველას გინდათ უფასოდ. Ესე იგი, მე ერთ ადამიანზე ძალიან ხშირ შემთხვევაში ვხარჯავ საათნახევარს, 2 საათს. Ეს უკვე ტაროს გაშლაც არ არის. Ეს არის ფსიქოლოგიური დახმარება, როცა ადამიანს უნდა სჭირდება მსმენელი. Ai mei mțuci vgârznă prom amadamian șirdeva aramar tot aros gașla dat aros informații aramet smeneli. Gesmit, ruța mas aravinar avs, ai zeti gamzia rebeli, tavisi azrebi, tavisi problemis gamzia rebeli. Ai aseti sat na hebreani, ur satieni sau brismere, es adamiane biho, gahime bule biarianuque. Razat zveruitui sau bris da satrișii. Isinit irian, șpotaven, მაგრამ საუბრის ბოლოს უკვე ისინი არიან გაღიმებულები, დამშვიდებულები, თითქოს მოხსნილი აქვთ უკვე ეს ტვირთი და ეს საფიქრალი. Და იცით რა არის, ნუ რა ვინუ დამავალდებულებს, ძალიან გთხოვთ რომ ეს 2 საათი, საათნახევარი რომ ნაპატიეთ, მაგრამ ეს უფასოდ ხარჯო ჩემი ენერგია. Მე არ ვიცი პირდაპირ, რატომ აქვს ზოგიერთს ესეთი პრეტენზია, მე არ ვიცი, არ მესმის. Სამყაროში ყველაფერი ასეა მოწყობილი, ყველაფრისთვის ვიხდით რაღაც გასამრჯელოს. ყველაფრისთვის. Თუ დავუშვათ თანხას არ გადაიხდით, ხო? რაღაცნაირად სამყარო მაინც სხვანაირად წაიღებს აი ამას. ესეა ეს სამყაროში, ეს არის დაუწერელი კანონი. Მე რომ ვიღაცას მაგალითად ვესაუბრო 2 საათი თან ტაროც გავუშალო, თან ინფორმაციაც მივაწოდო, სამყარო წაიღებს ამას ჩემგან, ჩემი ჯანმრთელობით. გესმით? ჩემი პოზიტიური ენერგიების წაგლეჯვით წაიღებს. ესე იგი, მე იმ ადამიანში ვდებ ჩემს ენერგიას, ხომ გესმით? ის არაფერს არ მიხდის, ხო? მაგრამ სამაგეროდ მე ვზარალდები, მე ვკარგავ ენერგიას, დროს, ყველაფერს. ამიტომ არც ტარო, არც სამყარო მე ამას არ მაპატიებს. Ეს ბუნებრივი რაღაცა, ეს უნდა გაითავისოთ და უნდა გაიაზროთ. Რომ ეს არ არის ფულის კეთების მანქანა, ეს არ არის ფულის კეთება. რაღაცა საშუალებით უნდა გაიღოთ. Თუ არა გაქვთ საშუალება, მითხარით, რომ არა მაქვს ამდენი საშუალება, მაქვს აი ამდენი საშუალება, მაქვს ლარის საშუალება. Უარს არ გეტყვით, თუ თქვენ არა გაქვთ სხვა არამის საშუალება, გადაიხადეთ, ოღონდაც იყოს რაღაცა. Ოღონდაც იფიქრეთ, გესმით, აი თქვენ თვითონ უნდა იფიქროთ, რომ აი ენერგიების გაცვლა, გამოცვლა უნდა მოხდეს. თქვენ თუ გიღირთ ის ინფორმაცია, ის სასარგებლო ინფორმაცია, რისთვისაც მე დამეკონტაქტეთ და თუ თქვენ ლარსი ხდით, მაშინ ყოჩახ თქვენ, ესე იგი ეს ინფორმაცია თქვენთვის ლარი ღირს. Ამიტომ აი ასეთ რაღაცებს, ასეთ ძალიან სენსიტიურ რაღაცებს უნდა დაფიქრდეთ, როცა საყვედურობთ ადამიანს. Და იქ მოაყოლა მერე ამ ქალბატონმა, რომ აი ეს არაქრისტიანულია და თქვენ ადამიანებს ძალავთ ფულს და თქვენ ადამიანებს იზიდავთ და არავის არ ვიზიდავ. არავის არ ვიზიდავ, ხალხო. Razia საუბარი, ჩემთვის ვარ, ჩემთვის არხი გავხსენი YouTube-ზე, ჩემთვის ვშლი აროს არგანებს, მაგრამ უნდათ ამ ხალხს აროზე ინფორმაციის მიღება, უნდათ და გიადვილებთ, რომ გაძლევთ ჩემს სატელეფონო კოორდინატებს. Რა ვიცი, არ ვიცი, ვაშავებ რამეს? Კი ბატონო, დამიკომენტარეთ, თუ ვაშავებ, თუ ცუთ რამეს ვაკეთებ, თუ ვიღაცას ვძარცვავ, დაწერეთ, ძალიან გთხოვთ თქვენი კომენტარები. ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Თუ ადამიანები თვლიან აი ამ საქმიანობას, როგორც აი გამომძალველს, ფულის რაღაცა კეთების მანქანას, ძალიან გთხოვთ თქვენი შთაბეჭდილება დამიტოვეთ. ძალიან გთხოვთ. იმიტომ რომ ეს ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. Მე ესე მგონია, რომ მე სიკეთეს ვაკეთებ. Თუნდაც ტარო არ იყოს, ფსიქოლოგიური დახმარების სეანსები, ხო ფასიანია, ხო? აი რომ მიხვალთ ფსიქოლოგთან, ხომ არის ფასიანი? ფსიქოლოგი ზოგჯერ 1 საათში იღებს 80 ლარს, 90 ლარს, 100 ლარს. Იმდენად მნიშვნელოვანია რაღაც კონკრეტულ მომენტში ადამიანისთვის, იმდენად მნიშვნელოვანია
დამლაპარაკებელი, კარგი მსმენელი, კარგი აი გამზიარებელი რო იტყვენ, აი შენი დარდის და გულის ვარამის. ზოგჯერ ისეთი მნიშვნელოვანია, რომ აი ამაზე როგორ შეიძლება საუბარი. Მთელი გულით და სულით, აი გისმენთ, გითმობთ, გაძლევთ ჩემს რჩევებს, ცხოვრებისეულ რჩევებს, არავერ ხა სულელი ქალი და რაღაც ნახევარ საუკუნეზე მეტი მიცხოვრია, ხო? Ამ ქვეყანაზე და რაღაცა მესმის. Შემიძლია მეგობრულად მოგისმინოთ, მეგობრულად გავიზიაროთ თქვენი აზრები. Რა ვიცი, თუ ვაშავებ მითხარით რამე, ხალხმო. Არც რომ არიყოს, არც რომ არიყოს, ფსიქოლოგიურად ხარში გიდგავართ. ყველას გეუბნებით, დამირეკეთ მერე, მარტო ამითი ნუ დამთავრდება ჩვენი მეგობარი, დამირეკეთ, მოგისმენთ. Აი ამაზე მეტი რა ვთქვა. Მე მირჩევნია მაგალითად ნეიმეისტო დრუზეი, ეს რას ნიშნავს, იცით, უკაცრავად ახლა რუსულად რო გითხარით. Ნუ გექნება 100 მანეთი, მაგრამ ყავდეთ 100 მეგობარი. Ანუ ესე იგი მეგობრობა ჯობია, ხო, ფულს. Რა თქმა უნდა, მე თქვენ ყველას გვთვლით ჩემს მეგობრებად. Მე მიხარია თქვენთან კონტაქტი. Მე მიხარია თქვენ რომ მიყურებთ, მე ვგრძნობ რომ თქვენ მიყურებთ, რომ მისმენთ. Მე ეს მიხარია მავსებს. იმაზე მეტად ვიდრე ვთქვათ ვიფიქრო რაღაცა შემოსავალზე. Მე მგონი ხედავთ რომ არ მაცვია ისეთი რაღაცა ფუფუნება და ავცხოვრობ ძალიან ისეთ ფართო ბინაში და რაღაცა. Და არ ვაპირებ ნამდვილად ტაროს შემოსავლით გამდიდრებას. ნამდვილად არ ვაპირებ, ჩემო კარგებო, ჩემო მეგობრებო, ძალიან გთხოვთ კარგად გამიგეთ თითოეული სიტყვა, რასაც ვამბობ. Დაგვშა მეორე ვარიანტი. Და იმ ქალბატონსაც ვეუბნები, რომ ნუ გამიბრაზდება და ნუ შემოიჭრება ასე. Გინდა მე ვიყო და გინდა სხვა, თან იქ მის მიხსენა კიდე ვიცით რომ ყველანიო ასეთი ასე ღიზიანდებით ხოლმეო. Მე არ გავღიზიანებულა, ეს თვითონ შემოიჭრა, რომ იყო შემომივარდა WhatsApp-ში. Და რაღაც აი მომთხოვა პასუხი, რომ რატომ აკეთებ ესე, შენ იზიდავო ადამიანებსო. Თუ თქვენ თვლით ასე, ძალიან გთხოვთ რომ გახვიდეთ ჩემი არხიდან. Აბა მეტი სხვა რა ვთქვა? შეიძლება რა ასე. მეორე ვარიანტი, ესე იგი საუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე. Როგორ ხედავს, არა, ერთი წამით, რისი გეშინიათ ყველაზე მეტად? Რა მოიჩქარეს თქვენს ცხოვრებაში? ეს არის მეორე ვარიანტი. ვნახოთ აბა, ლენორმანს ვკითხოთ, რისი გეშინიათ თქვენს ცხოვრებაში ყველაზე მეტად? რისი გეშინიათ თქვენს ცხოვრებაში ყველაზე მეტად? Რა მოიჩქარეს თქვენკენ? აბა ვნახოთ. Ეს რა არის? ეს თქვენ ხართ, როგორც ეთქობა ქალბატონები არიან, ეხლა ვინც მიყურებენ მე უმეტესად. თქვენ ხართ ქალბატონო. აბა ვნახოთ, რისი გეშინიათ? მარტოობის. მარტოობის გეშინიათ თქვენ. აბა ვნახოთ. მარტოობის გეშინიათ, მაგრამ ნახეთ აქვე ამოვიდა გასაღები, რომელიც თქვენ გაძლევთ საშუალებას, რომ რაღაცა სიტუაცია, რომელიც მოიჩქარეს თქვენკენ, გამოიყენოთ სათქვენოდ. არ გაუშვათ შანსი ხელიდან. მით უმეტეს საკრალური ციფრებია, ნახე, 33 არხი, 3-3. არ გაუშვათ ხელიდან ეს ვარიანტი. Ძალიან მნიშვნელოვანი. Აი ნახეთ, ინფორმაცია მოდის თქვენკენ, ინფორმაციის სახით. Და ვნახოთ ახლა რა ინფორმაცია იქნება ეს თქვენთვის. ბედნიერების შემცველი ინფორმაცია ჩემო კარგო. არ გაუშვათ შანსი აი ამ ბედნიერების მისაღებად. ნუ შეაქცევთ ზურგს ამ ბედნიერებას. ვნახოთ აბა, თქვენ საით მიდიხართ. თქვენი მიმართულება საით არის. თქვენს გინდათ ბედნიერება, ჩემო კარგო, რა თქმა უნდა გინდათ. დისტანციური ურთიერთობა, უკმაყოფილება პარტნიორთან, დისტანციური. თქვენ თვალთვალი გაქვთ, ვიღაცა გითვალთვალებთ. და საუბარია თქვენ ზურგს უკან, აი ამ თქვენს პირად საკითხებზე, თქვენს ურთიერთობაზე.
პირადად თქვენი სამყარო არის ძალიან ჰარმონიზირებული, სამყარო არის თქვენს მხარეს. Თქვენ გიწყობთ ხელს სამყარო ყველანაირად. Რა თქმა უნდა, ეს არ არის ძალიან დამშვიდებული ცხოვრება, რასაც ხედავ, ენერგო ვამპირები ჩანან, რომელიც ცდილობს, რომ თქვენგან წაიღოს აი ძალიან ფაქიზი ენერგია, ეს სამყაროს ენერგია, თქვენი ადამიანური ენერგია, როგორ გითხრათ, შვიდი, კარგი, პოზიტიური ენერგია. Ნუ ენერგო ვამპირები ჩვენ ცხოვრებაში ყოველნაბიჯზე არიან ჩასაფრებულები. Არც თქვენ არ ხართ გამონაკლისი. Აი აქეთ ამ ხარე არის თქვენი აი ასეთი. გინდათ მშვიდობა, მაგრამ აქ ჩანს თვალთვალი და ენერგო ვამპირობა. Da, იცით როგორი, აი ჩასაფრებული რომ არის ადამიანი, რომ რაღაცა წაიღოს თქვენგან, რაღაცა გამომძალველი. Ეს არ არის გამომძალვა მარტო ფული, ფინანსური, მატერიალური. Ეს არის თქვენი ნერვების მოშლა, თქვენი გამოყენება, თქვენი ენერგიების წაგლეჩვა, ხომ გესმით? Აი აქეთკენ, საითაც თქვენ მიდიხართ, საითაც ნაბიჯებს დგანთ. Მაგრამ თქვენს ზურგს უკან, რასაც თქვენ ვერ ხედავთ და რასაც ხედავს ეხლა ტარო, ხომ? Ხედავს გამოსავალს აი ამ სიტუაციიდან, გამოსავალს, რომელიც თქვენ უნდა დაინახოთ და გასაღები უნდა მოარგოთ. Აგრეთვე არის ინფორმაცია ძალიან სასიხარულო, ძალიან სასიკეთო. ბედნიერების მომტანი. Აბა ვნახოთ, კიდევ გავაგრძელებ აი ამ სასიკეთო მიმართულებას. Აი ჩემო კარგო, მოიხედეთ უკან, ძალიან გთხოვთ, ზურგს მოაქცევთ დაწყვილების, პარტნიორული ურთიერთობის აი ესეთი არკანია და თქვენ ჩანხართ აი ამის მიმართ ზურგშექცევით, შემოტრიალდით, იმიტომ რომ აი აქეთ მხარეს არის ბედნიერება, აქეთ მხარეს არის მხოლოდ წარსულში თქვენი დარჩენა. გესმით? იარეთ წინ, აი აქეთ, სადაც არის თქვენი ბედნიერება, სადაც არის თქვენი ბედნიერი მომავალი, დაწყვილება, პირადი ცხოვრება და წარმატება. Თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა, აბა ვნახოთ. Ეს არის მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა. ცნობიერებთ ამ ყველაფერს, რასაც ხედავთ, რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, გონიერი ადამიანი ხართ, რომ ადამიანები იკეთებენ, იყენებენ ნიღბებს თქვენთან მიმართებაში, ნიღბებს, ხომ გესმით? Ქონდათ პერიოდი აღმავლობის, მაგრამ რაღაცა ვარდნა განიცადეთ, ტკივნეული ვარდნა, შეიძლება ითქვას რაღაცა პერიოდი, რაღაცა ხიბლშიც კი იყავით, რაღაცა ესეთნაირად, ნუ ხიბლისგან არავინ არ ვართ დასხვეული. Მაგრამ ეხლა ამჯერად თქვენ ამ ყველაფერს აცნობიერებთ და ძალიან დიდი სიბრძნე გაქვთ მიღებული უკვე. ძალიან დიდი ცხოვრებისეული სიბრძნე გაქვთ მიღებული. თქვენ უკვე იმსახურებთ ბედნიერებას, ჩემო კარგო ქალბატონო. იმსახურებთ ბედნიერებას როგორც კარიერულად, ასევე უფრო მეტად პირად ცხოვრებაში. იმსახურებთ და აი ეს ბედნიერება არის თქვენთან ძალიან ახლოს. ძალიან ახლოს. Რას გირჩევთ ოშო ძენ ტარო თქვენ? Რას გირჩევთ ოშო ძენ ტარო თქვენ? Აბა ვნახოთ, რას გირჩევთ თქვენ ოშო ძენ ტარო? ოშო ძენ ტარო თქვენ გირჩევთ, რომ დროულად თქვენ ცხოვრებაში არიან ადამიანები, შეიძლება ეხლაც არის რაღაცა პარტნიორი თქვენ ცხოვრებაში, პარტნიორი, რომელიც ორსახოვანია, რომელიც ნიღაბს იყენებს. Კიდევ ამოვიდა იგივე არკანები, რაც წეღან. ნიღაბი, შენიღბული ადამიანი, რომელიც გიცინით, მაგრამ ზურგს უკან სხვას ფიქრობს. ეს შეიძლება იყოს თქვენი პარტნიორი, საყვარელი მამაკაცი, შეიძლება იყოს ადამიანი, რომელთანაც ურთიერთობთ ხშირად. გესმით? გიღიმით, გიცინით, თითქოს გისმენთ, გულთან მიაქვს თქვენი გრძნობები, მაგრამ სინამდვილეში ეს არის შენიღბული, ჩვეულებრივი ლამაზი ნიღაბი, ნახეთ? მაგრამ მისი მზაკვრული ბუნება სინამდვილეში არის ესეთი.
Nu, acari metaforul გამოსახულება ჩვენ თვითონ ვხვდებით ხომ ეს ქვეწარმავალი რასთანაც არის დაკავშირებული შემოწურება ხო რაღაცა ისეთი თავისი ინტერესების მისაღწევად ასე ვთქვათ. Და ამ შემთხვევაში თქვენ უნდა იყოთ თუნდაც განმარტოვება დაგჭირდეთ რაღაცა პერიოდი უნდა განმარტოვდეთ, იმიტომ რომ აი ამასთან დაკავშირებით თქვენი სიყვარულით სარგებლობს ეს ადამიანი. Veni ადამიანური მოქცევით სარგებლობს ეს ადამიანი. Gaușit ეს პიროვნება თქვენ წარსულში gaușit და აი ნახეთ თქვენ მიზნების მიღწევა მაინც ჩანს თქვენი სინათლე ჩანს აქ. Როიტყვენ აი იქაც გამოჩნდა ლენორმანშის გამოჩნდა გასაღები, აი გასაღები და აქაც ჩანს გამოსავალი, როგორც აი გვირაბის ბოლოსო სინათლია. Ჩემო კარგო ქალბატონო, გვირაბის ბოლოს სინათლია თქვენ ცხოვრებაში და არი ნერვიულად არაფერზე. Თქვენ მაინც გამოიმართებთ, იმიტომ რომ თქვენ ამას იმსახურებთ. Აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი. Მოდით აი ას ამაზე გავაჩეროთ. Ეს ყველა ქალბატონს უყვარს, აი ესეთი უყვარს, ნუ უნდა ესეთი მშვიდობიანი დაწყვილება, დაოჯახება, დიდი სიყვარული, ორმხრივი სიყვარული ვის არ უნდა, ხო? ორმხრივი და არა ვერაგული. Ხო, აი ესეთი იყო მეორე ვარიანტიც. Da, თქვენთვის გაიშალა ოშო ძენტარო და ლენორმანი სინქრონულად, ესე ვთქვათ, რა მოიჩქარის თქვენ ცხოვრებაში და რიში გეშინიათ ყველაზე მეტად. Ესე იგი, რიში გეშინიათ ყველაზე მეტად და რა მოიჩქარის თქვენ ცხოვრებაში ორ ვარიანტად. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა თქვენთვის, ჩემო კარგობო, დიდი მადლობა თქვენ რომ მომისმინეთ. Ცოტა მოვიოხე კიდევაც გული, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ გულში ის ქალბატონი დავზოგე. დავზოგე არ მინდოდა ნერვების მოშლა ნამდვილად და დავბლოკე, რომ მეც არ მიმეწერა, მასაც არ მოეწერა რაღაცა და როიტყვენ შევწყვიტე აი ესეთნაირად კონტაქტი მასთან. მომწერეთ ამასთან დაკავშირებით თქვენი აზრი, მე ძალიან მაინტერესებს. Რამეს თუ ვაშავებ, რამეს თუ ცუდად ვიქცევი, იმიტომ რომ მე ჩემი იცით რა მიდგომა მაქვს ამასთან დაკავშირებით. ეს არის ჩემი ჰობი. Კიდევ აი ცოტას დავამატებ რა კიდევ. ეს არის ჩემი ჰობი, ტაროს გაშლა. Და მე ვფიქრობ, რომ არაფერს არ ვაშავებ, აქ ისეც ეს არ არის, ავთვლი რომ ეს არის მისტიკა. Ეს არის უბრალოდ დახმარება ადამიანებისთვის. გვეხმარება ტარო. Პრინციპში ეს ყველა ინფორმაცია დევს უკვე ჩვენში. მაგრამ ნუ ადამიანებს არ გვაქვს გამითარებული აი ეს ქვეცნობიერის ამოცნობის უნარი, რამდენადაც მთელი ცხოვრების მანძილზე აი ამ ვაი ვუიში იშლება ეს ინსტინქტი, ეს ამოცნობის უნარი. ჩვენ რომ ცხოვრობდეთ სამყაროსთან დაახლოვებულები, რომ ვიყოთ მედიტაციურ აი ამ იმებს რომ ვაკეთებ მედიტაციებს, ლოცვებს, სამყაროსთან რომ ვიყოთ ახლოს დაახლოვებული, ხო? Და მარტო მიწიერი მატერიალური ფიქრებით არ ვიყოთ შემოფარგლული, მაშინ გვექნებოდა განვითარებული აი ეს ინტუიცია და ჩვენი ქვეცნობიერის ამოკითხვის უნარი. მაგრამ ჩვენ თანდათანობით ვკარგავთ ამ უნარს და აი ამიტომაც ადამიანებმა გამოვნახეთ აი ესეთი საშუალება ტაროს სახით, რომელიც გვეხმარება, რომ ამოვიცნოთ, წავიკითხოთ ჩვენი ქვეცნობიერი. ეხლა რაც მე დღეს ინფორმაცია მოგაწოდეთ, ხო? Ეს ძალიან ბევრზე არასრულდებოდა, არ რეზონირდებოდა ძალიან ბევრზე, მაგრამ ვიზედაც რეზონირდებოდა, ის თვითონ მიხვდება, გესმით? Ის თვითონ მიხვდება, ის თვითონ მოусმენს თავის ქვეცნობიერ, თავის აი დაფარულ ეგოს, ასე ვთქვათ, რისი თქმა უნდა ამკარტებს. იმიტომაც ვამბობ ხოლმე, რომ გარანტიას ვერ ვიძლევ იმედი, რომ ყველაზე რეზონირდება. Რა თქმა უნდა, ყველაზე არ რეზონირდება. თვითონ მიხვდება ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება. ვისაც შეეფერება, ვისთანაც უფრო ახლოს იქნება ეს ინფორმაცია. ხომ გესმით? ეს თქვენ თვითონ უნდა ამუშავოთ ეს ქვეცნობიერი, რაშიც გეხმარებათ ტარო. აი მოკლედ და კონკრეტულად ეხლა აღარ გავაგრძელებ, ეტყობა გუშინდელი ეს მღელვარება მომყვება და მაინც ჩემი სათქმელი მაინც უნდა მეთქვა. Კარგით, ჩემო კარგებო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ბოლოს. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის განვითარებისთვის. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ
მის მინეთ. Დიდი მადლობა, ვინც ახლა იწერს ჩემს არხს და ვინც გამოიწერა ჩემი არხი. Და პერსონალურად გაშლის მსურველთათვის, უკვე აი ასე აღარ გამოვაცხადებ უკვე ჩემს ტელეფონის ნომერს. Ვისაც მოესურვა პერსონალურად დაროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთ წერია ყველაფერი. Videos cu amutari s-a grătut Facebook și scuverdi, s-a dat ce ghițuiat și ahoi de taiki, dar da, mi-e ce tot. Ese e otrito, otri aplicația, mă gândesc la hureba, ce în rom ai video zarit, mă gândesc ce în gas sau obreba, e zari, WhatsApp, Viber, Skype, Messenger. Da, ce ghițuiat, da, mi-e cot ghideva, s-a dat că nimon am orcili, ca accent pasul, heps, pe la perse. Aset naira ce mă gândesc, pot crema de riceni sau bari, mi-o ahoda, da, s-a sros. Idev ertchel, minda didi madloba gitkhrat qvelas, mosmenistvis. Da minda gisurot ghtis mparveloba, mshvidoba, jamteloba, sikhvaruli, tsarmateba da qvelaperi kargi. Momoval shekhvitamde.